უპირველეს ყოვლისა, განსაკუთრებული პატივისცემა მინდა დაუდასტურო იმ სასულიერო პირებს, რომლებმაც სოციალურ ქსელში, საჯარო სივრცეში, კაფიოდ და ღიად მხარი დაუჭირეს მთავრობის მიერ პარლამენტში შემოტანილ ანტიდისკრიმინაციულ კანონპროექტს. ისინი არიან საკუთარ წმენაში ძლიერები და მათ არა წუხებთ კომპლექსები. მადლობა მათ. Მე ძალიან კარგად მესმის, რომ ეს არ არის ადვილი შექმნილ ვითარებაში. ჩვენ არ გვაქვს არავის ვალი. საქართველოს სახელმწიფოს არ აქვს არც ერთი ინსტიტუციის ვალი, თანამედროვე სახელმწიფოს. ჩვენს ხელისუფლებას არ აქვს არც ერთი ჩვენი გუმხურვალე მხარდამჭერის მომხრის ვალი. იმიტომ რომ ისე როგორც აწინა ხელისუფლებას, ისე როგორც ხელისუფლებებს, იმიტომ რომ ეკლესია და სახელმწიფო ერთმანეთისაგან გაყოფილია ქახალზე და უნდა გაიყოს რეალურად, რაც უფრო დამოუკიდებელი ეკლესია, მით უფრო ძლიერია, რაც უფრო შეზრდილია სახელმწიფოსთან, მით უფრო სუსტია. სახელმწიფომ თავის დროზე, ჩვენი ყველაზე დიდი მეფის დროს, რუის ურბნისის კრება მოიწვია. იმიტომ რომ ეკლესიაში ქვა ბავაზა ქმნილ იყვნეს და სადაც აი ეს პრობლემა იყო ძალიან დიდი, ძალიან სერიოზული და ძეგლისდება. Ruiz Urnisis zeglis de bamnacot, Kasagebia, anticuri samharosgan, gasoevit, creștinobam, es, sodvat miigo, dat gemde sodva, da, bevri religia, amas asiagicoms, es, amas aravin, aravis arugzalos, o goșelbe, canun marai mi agzalos, și de eclesiuri am de dogme, sven agzalos, mamitom, es vitare baris, rat smetia, sidzuire eclesiisa, mitu prometia, mi sidam uki de blobada piriki.